რა მოხდა მაესტროში, რატომ გაუშვეს ტელეკომპანიიდან ნინო ჟიჟილაშვილი და რატომ დაუბენ არხს ჟურნალისტები? როგორც ირკვევა, ჟიჟილაშვილი წასვლას თავადაც აპირებდა, თუმცა გუშინ გამართული თათბირის შემდეგ იგი ტელევიზიიდან არხის დამფუძნებელმა გაათავისუფლა. მაესტროში რეორგანიზაცია გამოცხადდა, მიზეზების შესახებ სხვადასხვა ვერსია ვრცელდება, თუმცა ოფიციალური განმარტება არხის არც ერთ ხელმძღვანელს არ გაუკეთებია. Телекомпания Маэстрос журналистების ნაწილი სამსახურიდან გაათავისუფლეს. ნაწილმა ტელეკომპანია საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა. Маэстроში რეორგანიზაცია დაიწყო. Маэстрос დირექცია მიიღო გადაწყვეტილება გამოაცხადოს არხის სრული რეორგანიზაცია, რომელიც მანამდე ისედაც იგეგმებოდა. Маэстрос დირექტორის მოადგილემ და ცხრიანის წამყვანმა ნინო ჟიჟილაშვილმა დათხოვნის შესახებ ინფორმაცია კოტე გოგელიასგან შეიტყო. იგი ფიქრობს, რომ Маэстрос ცხრიანის ჩანაცვლებას კოკა ყანდიაშვილის გადაცემით ხელმძღვანელობა დიდი ხანია ცდილობდა. რამდენიმე თვის წინ ითქვა ჯერ კიდევ, რომ სახელმწიფო კანცელარიის თანამშრომელი კოკა ყანდიაშვილი მოვიდოდა არხზე გარკვეული ფუნქციებით, თუმცა მაშინ დაისვა ძალიან ბევრი შეკითხვა, მაშინ საინფორმაციო სამსახურმა საკმაოდ მწვავე რეაქცია მისცა და საახალწლოს ახალი სეზონისთვის საკითხი ისევ დაესვა. ნამდვილად არ მუშაობ მაესტროს და არც ვაპირებით მუშაობას, არ მგონია რომ მედია შეხები მერევა წარმოუდგენელად არებ წინაცდებს, თუმცა რა თქმა უნდა ახლა როდესაც ცნობილი ადამიანები მიდიან ტელევიზიებიდან ძალიან სამწუხაროა. რა გახდა მაესტროში განვითარებული მოვლენების მიზეზი? მედია ექსპერტი იანთაძე ფიქრობს, რომ ამის გაანალიზებას დრო სჭირდება. მისი აზრით, ქართულ რეალობაში ტელევიზია უფრო მყარია მაშინ, თუკი პოლიტიკური ინტერესების გამტარებელია. გარბის აღმასრულებელი დირექტორის შეფასებით ეჭვს იწვევს ის ფაქტი, რომ მაესტროს და ტევეს ამისთვის პრიორიტეტული აღარ არის საინფორმაციო. პირდაპირ პოლიტიკურ ცენზურას ან ხელისუფლების ხელს ამ ტელევიზიების დახურვაში მე ვერ ვხედავ, მაგრამ ისიც ზუსტად არ ვიცი, თქვათ, ბაზარმა რატო აიძულა მაგალითად მაესტრო რომ წასულიყო იმ გარჩვლილებებზე, როგორც წავიდა. ეს ერთ რამეს ფაქტობრივად აჩვენებს, რომ ამ ორი არხის პრიორიტეტი აღარ არის საინფორმაციო პროდუქცია და ამ ეს ორი არხი აქცენტს აკეთებს უფრო სხვა ტიპის პროდუქციის დამზადებაზე. ეს როგორც მინიმუმ. რა თქმა უნდა, ამის მიზეზება ჩვენ შეიძლება ლეგიტიმურად მოვიაზროთ პოლიტიკური მდგენელით. პოლიტიკას აღარ ჭირდება, რომ ამდენი საინფორმაციო გამოშვება ჰქონდეს. ტელეკომპანიის დირექტორმა ბაია გადაბაძემ ჩვენ ზარებს არ უპასუხა. ნათია კუპრაშვილის აზრით კი მომხდარის შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია არხიდან წამოსულმა ჟურნალისტებმა უნდა მიაწოდონ. სწორედ იგივე ჟურნალისტებმა, რომელსაც დღეს დატოვეს მაესტრო, ზუსტად უნდა გვითხრანო, რა ტიპის დავალებებს აძლევდნენ, რატო საუბრობენ ესე გაუგებარ იდეოლოგიურ შეუთავსებობაზე. 13 დეკემბერს ტელეკომპანია მაესტროს დამფუძნებელმა საკუთარი ფეისბუქის გვერდზე გაავრცელა განცხადება პარტნიორებისათვის საკუთარი წილის უსასყიდლოდ გადაცემის შესახებ.